გავირინდეთ ყველანი. ჩემი საოცრების მოლოდინში? მოლოდინში. მედია უნდა ამოჭ. არ ვიცი, ვერ შეგპირდები. სამორცხინოა ჩემი. მაგის თქმა არ მინდოდა, მაგრამ თვითონ აღია. არა, რა თქმა უნდა, რაღაცას ბოდავს. ცხოვრებაში მეორედ უნდა გავტეხო კვერცხი ხალხო, მართლა. დინამდულეში შენი მომზადებული არაფერი მიგამისინჯოს. ანუ არიყავი ღირს. ძირითადად მე გატარებ ხოლმე საჭმელად. ხურ გამიკვირდა. მე წერას საერთოდ არ იცოდი. პირდები რომ შენ ცხოვრებაში საუკეთესო პირველი იქნა. კი. აი ხარ? ნიჭიერი ვარ, ხო? კი. ჩავსვა. არა, ჩავსვა. მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ყავს მორიგი სტუმარი. აქვს ადამიანს პატივი იყოს ჩემი მეგობარი, ნიკოლოზ ტაბატაძე. ძალიან კაი გურმანია, სხვათა შორის ვაღიარებ, ძალიან უყვარს ჭამა. გემოვნებიანად და არის საუცხოო კომენტატორი და ფეხბურთის ოსტატი. აქედან თქვა ერთი სიმართლე, რომ ჭამა მიყვარს, ანუ არც ამის მეგობარი ვარ და არც საუცხოო კომენტატორი. ერთადერთი სიმართლე იყო, მაგრამ მოგესალმებით მეგობრებო. საუცხოო კომენტატორი რო არა, მაგის თქმა არ მინდოდა, მაგრამ თვითონ აღია. არა, რა თქმა უნდა, რაღაცას ბოდავს ხა. ნიკოლოზ, დღეს კი შეგვირდი ბევრ სხვა საჭმელს, მაგრამ ოპერაციაზე მოდი მოვამზადოთ კიევური კატლეტი. ნახე მაგრა ველოდები რას გააკეთებ, იმიტომ რომ სინამდვილეში შენი მომზადებული არაფერი მიგამისინჯოს. ანუ არიყავი ღირს. ძირითადად მე გატარებ ხოლმე საჭმელად, მაგაზეც შევთანხმდით. აუ რა კარგი არის. ნიკა იძახის რომ არა უშავს იყოს რა. ქაბაბი თურმე მან გამასინჯა. ანუ ქაბაბი მე გაგასინჯე ის ქაბაბი, რომელიც ყველაზე მეტად მიყვარს თბილისში და შენ საქართველოსებული იყავ. ხო, იმიტომ მეც გასინჯული მქონდა. კიევური კატლეტისთვის აუცილებელი არის ნიკოლოზ, რომ ფილე ჯერ გავშალოთ, კარგად, რომ შემდეგ დავბეგოთ. კი, დაბეგვაში მივარ ძალიან ძლიერი. ხო და შენ გთხოვ რომ დაბეგო. დიდი სიამოვნებით. რითი უნდა დავბეგო? საბეგვით. მიპასუხო. რითი? მაგასაც მოგაწვდი საბეგვი. აი, ხა მე გამოვიცნობ რომელია საბეგვი. აი ეს უნდა იყოს ჩემი აზრით. ჰა? ნიჭიერი ხარ. დავიწყო? არა. არა. კარგი ხარ, მაგრამ ჩქარ. ჯერ არ დავიწყო. ჯერ გადავაკრათ მაგას პლასტიკი და ისე იცი რა მითხარი, რამდენად ხვდები ამ კიევურ კოტლეტს ჩვენ მხოლოდ ცალკეს მიქსტურას ვაკეთებ და გარნად გვექნება რა? აი კარტოფილის პიურე. კლასიკა. კლასიკა. დიახ. არა მგონია რომ შენ მსგავსი პიურე გასინჯული ქონდეს. მართლა, მიუხედავად იმისა, რომ ქეთევან პაპავას პიურე მო გასინჯული მაინც. უი, ბოდიშვილი. კეთო გაიგე რა სამობს შენ პიურეს. ეგ არ ვიცოდი. უნდა გადავაკრათ პლასტიკი. დიახ. და ისევ ბეგოთ. მე რეკთხო რომ კვერცხიც გავტეხოთ. ცხოვრებაში მეორედ უნდა გავტეხო კვერცხი ხალხო, მართლა. გასაგებია რომ ეს პრობლემა და ანომალია არის, მაგრამ მეორედ უნდა შევასრულო ეგ მისია. სამწუხაროდ ესეთი პრობლემური მეგობრები მყავს, მაგრამ მეგობრებს არ სჭიან. სანამ ნიკოლოზი ძალიან ურტყა თუ? არა. მოზომი. ო, აი და ისე ქენი რომ გაათანამა. კაი, ვიცი, მივხვდი, არა, სიმეტრიას როგორ მე ავიღე. ნიკოლოზ, ჩვენ ყოველთვის ვიყენებთ ლურპაკის კარაქს, დანიური ბრენდი არის. მოგეხსენება და შეხვედრილი იქნები. მე ვიცი რომ კარაქში ეს არის ისე როგორც მესი ფეხბურთელებში. მართლა. კი, ეგრე არის, ხო? კი. შიგთავსისთვის გვინდა კარაქი, აი როჭრი და იღვენთება, ეგ არის ეგ ცხიმი. მიხდი, ასევე გვინდა ნიორი. ანუ ის წვენის რაც გაქვს, თურმე კარაქი? ცხიმის სახით არის კარაქი. ნიორი გვინდა, კამა გვინდა და ცოტა ყველს ჩავახეხავ ედამერს. შენ ხოგრანში ცხოვრობდი? პერიოდულად, კი. პერიოდულად. იქ ყოფნის პერიოდში გაგიკეთებია, მოგიმზადებია? მაშინ არ ვამზადებდი. მაშინ არ ვიყავი გატაცებული სამზარეულოდ, ვიყავი გატაცებული სპორტული ამბებით. რა კარგია, რომ თავის ჭეშმარიტ დანიშნულებას მიხვდა ცხოვრებაში, სპორტს თავი დაანება და სამზარეულოს. მე მივხვდი და შე რო ვერ მივხვდი და არ მაცადე, მე დრო მაქვს. ეგა უბედურება. მე დრო მაქვს. სხვათა შორის, ნიკოლოზ, სანამ შენ სპორტულ ამბებში იქნებოდი, დიახ, კომენტატორის და ჟურნალისტის რანგში რა ხარ ისე რეალურად რა ქვია? მე ვარ პოლიტიკის მეცნიერების ბაკალავრი. მაგისტრანტი და ვარ მასობრივი კომუნიკაციის ჟურნალისტიკის დოქტორანტი. ხო, რა განხრით მუშაობ? რა ქვია? სპორტის ჟურნალისტი. ხო, და ეგ სპორტის ჟურნალისტი ვიყავი მე 2016 წლიდან სხვათა შორის. სად იყავი სპორტის ჟურნალისტი? გაზეთ ლელოში ვწერდი სტატიას. ხურ გამიკვირდა. მე წერას საერთოდ არ იცოდი, მანახე შენ დაწერდი. გამოგიგზავნა. სანამ არ მანახე, საერთოდ არ მიგე. მე მართლა მეგონა. არა, ლაპარ ტლიკინი ძალიან მარტივია და წერა რთულია. მე გეთახავე, მე მგონი არის სპორტის ჟურნალისტი რო იწოდებოდეს სპორტის ჟურნალისტად პირველ რიგში უნდა წერდე. ოჩახ ნიკოლოზ საოცარი შრომა გავწიე, ხო? პროფესორი ადამიანი, ყველგან პროფესორი. თითქმის პროფესორი, მოდი თქვა. თითქმის პროფესორი, თითქმის მზარეული გახდი. მე ვიზა მე ხარ ასე შევასრულე, ნახე. ნახე უკვე როგორ მოვირგე სამზარეულო. სხვათა შორის წინაზე გიგისაც ეგონა რომ
სარეულობა არ შეეძლო, მაგრამ ისეთი პიცა გააკეთა, რომ გიგი დედალამაზიშვილი? ხო, ლამის საჩოს პიცას აჯობა. ხო, ნუ ეხლა აჩოს პიცა ბევრი არაფერია. ჩავსვა. არა, აჩო. ნუ მე ლელოს ფანატი ვარ, თავის დროიდან. ბიჭო, ხო. და პროსტა ვყიდულობ რა. შენი დაწერილი სტატიების უეჭველად წაკითხული მაქვს, იმიტომ რომ ალბათ შენახული მაქვს სხვა. ნახე 9 წლიდან სადღაც 23-მდე ყოველდღე ვკითხულობდი გაზეთს მეტროში და მაგიტომ მაქვს -3 თვალში. მართლა. მე თან ისაუბა ვარ სარბიელს რო კითხულობდი და სარბიელი არის რაღაცა გარდამავალი ეტაპი ზოგადად ქართულ ჟურნალისტიკაში, ან ხოლმე სპორტში შეგრე წარმოვიდგინე, იმიტომ რომ გიუახლოვდნენ აკა მორჩილაძე რო სადმე წერს ეგნიშნავს იმას, რომ სპორტისა და ჟურნალისტიკის ფარგლები უკვე გარღვეული არის რა და აკა მე მგონია რომ სოფლიო დონის წერალია და სამწუხაროა რომ აღარ წერს ხო სპორტზე. ხო, იმიტომ რომ სხვა ცხოვრების სტილი აქვს, ხედავ, რასაც წერს ეგ დაწეროს, ეგეც გვეყოფა ჩემი აზრით. ხო და რაღაცა გული მწყდება, რომ აი ეს გაზეთის კულტურა მე მგონი არა მარტო საქართველოს, მთელ სოფლიოში. ბიჭო, არა სხვათა შორის. არა, ნახე, ჩვენთან ძალიან გაქრა და ეგ რა თქმა უნდა ამ გაჯეტების smartphone-ების დამსახურებაა და მეც მეტროში კითხვას თავი მაშინ დავანებე, როცა დიდ ეკრანიანი რა ქვია მაგას, keypad-ო, ანუ უკლავიატურო და ტელეფონი შემოვიდა და შემიძლია რომ უკვე ონლაინ წამიკითხა რაღაცები, მაგრამ აი ევროპაში, მაგალითად საფრანგეთში, რომელიც ალბათ მექა არის აი ამ ბეჭდური ჟურნალისტიკის დღესაც მექად ითვლება? მე მგონია რომ მექა და გეტყვი რატო, იმიტომ რომ აქვთ ჟურნალი, გაზეთი ეკიპი. რა თქმა უნდა. და ეკიპი არის გაზეთი, რომელმაც დაარსა ჩემპიონთა ლიგაც, რედაქტორები არიან გაბრიელანო და სხვები, ვინც დაარსეს ოქროს ბურთი. ჩემპიონთა ლიგა წამოვიდა გაზეთიდან. ანუ რა მაგარი ამბავია, რომ გაზეთში მოიფიქრეს ამ ტურნირის შინაარსი. ხო და ამიტომ ეხლა საფრანგეთში კულტურა მაინც მუშაობს და ძალიან მიყვარს ხოლმე კიოსკებში რომ დადგები და არიან ადამიანები, რომლებიც ყოველდღიურად ერთსა და იმავე ადგილზე, ერთსა და იმავე გამყიდველთან მიდიან, ყველა ახალ ნომერს ყიდულობენ და თან ხშირად იქვე კითხულობენ და ჩვენთან რო არ არის მაგაზე გული ძალიან წყდება. და მე მგონი ეგ ჩვენთან დაიკარგა უკვე. შანსიც არა გვაქვს რომ აღვადგინოთ. აი ძალიან მეეჭვება, ძალიან წარმოვიდგენია, იმიტომ რომ ხა ჯენზის და ზოგადად ახალთაობას აუხსნა და შეაყვარო მათთვის სრულად უცხო რაღაცა, ანუ ეს კულტურა და ჩვევა, ხო, რიტუალი ეგ ჩვევა ხო, გამქრალია, აღარ არის. და ძალიან რთულად შეიძლება რომ შეიძინოს ადამიანმა და ამიტომ არ ვიცი. რაღაც მომენტში ვერ სამტყუნებ, იმიტომ რომ ყველა სიახლე თვალი გაახილე, დილით იცი და ხო, რა თქმა უნდა. უნდა გამოგიტყდე, რომ ხშირად ეხა ფეხბურთს რო უყურებ, მეძინება. მოდიშის მოხდით და თავს იცი რითილი მაკლებ, ასაკისაც და ადრე. ჩემს ეს დაიბეგვა და შეგიძლია გაათავისუფლო. დიახ, ყოვებისგან დავიხსნა. ცალკე გადადა. აჰა. იცი რითი ვამართლებ კიდე მაგას, რომ გავახელ თვალს და მეორე დღეს ყველა საინტერესო მომენტი, ხო, ვიცი, ვნახავ, შევაფასებ. ეგ არის. ადრე ერთ ისტორიას მოგიყვები. მე და შენ რივალდოს ფანატები ვართ. კი, მე და შენ რივალდოს დავიწყე. ეგ საერთო გვაქვს. ფეხბურთის ოლიმპიაკოში რო გადავიდა, კუთხურიდან ჩაახვია ბურთი. კი. ხო, ჩემმა მეგობრებმა და ამერიკას სკოლაში ვიყავი, ეგრე ქნაოდა ევრონიუსზე გავიდა სიახლეებში. და შენ წახვედი? სკოლაში ვთხოვე მასწავლებელს, ნახევარ საათი სწავლდა და მოვალ მეთქი რა. რაღაც 15 რო აკლდა რაღაც საათს, მაშინ იწყებოდა ნიუსები და მივედი, მაგას უყურე და წამოვედი და ხა ძალიან მოდუნებული ხარ. ბიჭო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იცი რომ გაიღვიძებ, შეხვალ სეტან და sport.com-ზე და დაგხვდება ყველანაირი მიმოხილვა, რაც შეიძლება არსებობს. აჰა. ეხა აი ხა იწყება ჩემი მთავარი გამოწვევა ცხოვრებაში. მეგობრებო, სანამ ტაფსონა გამოწვევებს გამომკლავდება, ესე იგი აქ გვაქვს კარაქი, ყველი, ედამერი, ნიორი და კამა. 200 გრამიანი ლურპაკის კარაქიდან 100 გრამი გამოვიყენე და მივიღე ესე ორი მასა, რომელსაც მოვათავსებ ქათმის ფილეში. ოკეი, და სანამ ტაფსონა გამოწვევებს გამომკლავდება და ლაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ავტოშლაპა გადმოგეცემოთ ყოველ 1000-ზე გამომწერ საჩუქრად. ხო გაქვს მაგდენი რომ 1000 საჩუქრად? კი, რაც შლაპა. ამას ეგეთი 100 წელი. ყოველ 1000-ს, არა, მე 500-ს შეგხვდებათ ესეთი პანამა ქვია თუ შლაპა? არა, ეს შლაპა. აი ესე, მოვათავსე შენ. დავახვევ, კარგად. აი. აი, გვერცხია ბიჭო რა გჭირს. ანუ ხო გითხარი? არა აქვს მნიშვნელობა როგორ გატყავ. მართლა, კარგი, ეხლა მეორე უკეთესი იქნება ხალხ კვირდებით. აი, მთლად ვერა. ანუ რა სამორცხვინოა ჩემი აზრით. რამდენი კვერცხი გვინდა შენ? ყველა. ყველა? დიახ. აი შენ როგორ გატყავდი აი რომ მაჩვენო. აი წე როგორ ხენი? ჯერ ხელთა თვანი ძალიან საყვარლად გაწ. აი? ხედავ. იზრდები, გაგზავნა. მე ხო ვიძახი ვისწავლით.
რატო ერთში მაგასთან დაგიშავა რა მე ხო დაუბები ხო არა ბოდიში მაგრამ არ იყო არასაკმარისად დაბები ოკეი განვაგრძო განაგძე წარმატებით კი აი ნახე საღდგომო კვერცხივით იმუშავებოდი უბრახონი უძღან ეხა უბრალოდ ოსტატურად როგორც მიშლენის სამვარსკვლავიან შეფს შეეფერება ისევ ეხა შენ ჩემო მეგობარო ეხ ათქვიფე ეგ ამბავ მე ხა ჩანგალს მოგაწვდი და რა კაი ათქვიფე უფრო გამომივა პარალელურად კარტოფილი ხარშებდა ამიტომ გამო არა რაღაც აიგეთი სუნია რომ უკვე მოხაშულს გავს მოხაშული კარტოფილის სუნი ამიტომ გაზდავ რაც მე მაგრამ მიყვარს სხვა შორის ესე ხო კაი ხა კარგი ვარ ხო ცოტა სიმაღლიდანაც შეგიძლია ეს სიმაღლიდან მოფრთხილდები რომ განსაცმელი უვნებლად შევინახო ხო და ეს კვერცხი სადმე გვექნება ბოდიში მომიხდე ეგ კვერცხი არის იმისთვის რომ ამოვავლოთ ოკეი საფანელი კი ორკალეტეს რომ მიჭამია ორჯერ იცი ცხოვრებაში სად და ძალიან უნდა მოინდომო რომ არ ვთქვა რომ ჩემ ცხოვრებაში საუგოსო კი ორკალეტია ყველაფონში უნდა აჯობოს ნახე ნიკოლოს ბატონო ტაფსონ გადავახვიეს პლასტიკში რომ დაფიქსირდეს თავი ამოცანა ხო არის ამისი რომ ის სიცხე ცხიმის სახით რაც შიგნითა გარეთ არ გამოვიდეს ამიტომ ეს უნდა დაფიქსირდეს ხა კარგად ცოტა შევაციებ მაცივარში და მე ამოვალოთ ოკეი ეს ცოტა რამდენი არის მაცივარში 1-10-15 წუთი ანუ არაფერი განსაკუთრებული ნუ შეგიძლია შენ მთელი ღამე დატო როცა არ ჩქარობ მაგრამ თავარია რომ შედგეს რა აჰა ეს ერთი წარი ეხა ესო ჩაუჭყლიტო ჩაჭყლიტა მომე რა პრობლემაა ცოტა წვენს გადაუქცე მეტი ხო ხო და ჩვენ გვაქვს ნიკოლოს ვირჯილიოს ნაღებიც და პარმეზანიც როგორც რა მიყვარს იცი ამ პარმეზანში სულ მაგას ვიძახი რომ უკვე არის დაფქვილი ეს არის ნაღები რომელიც ძალიან ხავერდოვანია აი ჩაზილე მიდი გავაგზავნე ეს ნაღები შმერულშიც იმუშავებს შენ აზრით იმუშავა ჩვენ გურიაში გავაკეთეთ შმერული და ძალიან კარგად იმუშავა ჩემს ძმაო დავამატებ მორჩენილი ლურპაკის კარაქს რომელიც კატლეტზე მომჩა რამდენ გრამს დაახლოებით 100 გრამი ეს ადამიანებს უთხარი რომ თუ ვინმე ამზადებს სახში იცოდე ერთი წა შენ რაც არ უნდა გრამაჟობა გითხრა ვერ მოამზადებ კაი ანუ კილონახევარი კარტოფილი იყო 100 გრამი კარაქი, ნაღები 200 მილიგრამი. კაი, ანუ მე მგონი უკვე ძალიან ბევრი მივიდა რა. მიდი ნუ გეშინი. უნდა ჰაეროვანი გახადო. კაი, გავხდი, მაგრამ შენ არ იდარდო, ნუ ღელო, მე მივხედე. გპირდები რომ შენ ცხოვრებაში საუკეთესო პიურე იქნება. კი. ნელა ჩავამატე. მარილი არ დაგვავიწყდეს. მიდი, მე გაგახსენებ მარილს. ანუ არმიჯანოს მარილი არ ეყოფან ყველა. არა. ნახე რა ლამაზი კონსისტენცია მივიღე. ეხლა ცოტა წყალი კიდე რომ გადაგვეღვარა. ხო. კიდე უფრო ისეთი მასა იქნებოდა. ცოტა მშვენიერი მასა არის, ასეთი კაცო. აუ პილპილია, პილპილის უნდა რა გენიალური არის. ხინკალზე შენ გიყვარს ხო? ძალიან. შენი გამორჩეული კერძი რა არის? გურმანო ძმაო. რამდენი? ნაკრები გამიკეთე. აბა 11 კაცი, 11 კერძი გინდა? იმენა თავისი შინაარსობრივად კარებში ჩაყენებით და დაცვაში. 11 გინდა? შინაარსობრივად და. ბიჭო, კარში ვინც გას ის ხო დაცვაზე არის ორიენტირებული, რაღაცები უნდა დაიცვას რა. ბოლო იმედია რა. ბოლო იმედიც ან პირველიც. კარში არის კუბდარი ჩემი აზრით. ვა. კი. იმიტომ რომ სვანეთი გეოგრაფიულად აი ეგეთი ტერიტორიაა, რომ ტრიზგანაც გვიცავს ჩემი აზრით. და ქართული სამზარეულოს და გემოს მემკვიდრეობასაც რაღაც მომენტში იცავს. ეხა 4 მცველი გინდა? ტაქტიკა შენ და. აუჩი. კაი, მარცხენა მცველი ჩემთვის იქნება. კაი, მე ძალიან არაპოპულარულ რაღაცას ვიტყვი და ხალხი ალბათ გავაცდება. მე არ მიყვარს ჩაკაფული, ანუ არ ვგიჟდები, ზოგადად, ხო? ჩვენს გაგვიკვირდა ჩაკაფულზე არ ვგიჟდები საერთოდ და რას ვფიქრობ კიდე აღარ ვიტყვი მაგას. ცოტა რადიკალური განცხადებაა. მარცხენა მცველი არის შქმერული. გნებავთ რძით და ასე აუთენტურად როგორც შქმერში აკეთებენ, გნებავთ უფრო თბილისურად და ქაოსურად. შქმერში რძით არ აკეთებენ. რაჭაში აკეთებენ რძით, თორე შქმერში არის უბრალოდ ნიორწყლით. ვიცი. ან გნებავთ ნაღებით, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ. დაცვაში ასევე დავაყენებ შენი ნებართვით. მე ძალიან მიყვარს ნიგვზიანი ბადრიჯანი. ძალიან მიყვარს. მაგას დავაყენებ. თემატურად გვერდით მივყენებ კახური ზეთით, კიდრი მომივიდეს ალბათ ეს. რეჰანით
შენ რაღაც მომენტში იმით რა ქვია, ცივებით დაიწყე. ცივებით დავიწყე, მაგრამ მარცხენას ხმერული არის, ხო. და მარჯვნივაც ცხელს დავაყენებ, მოდი. და ჩაშუშული არის ჩემი მარჯვენა მცველი რა. ოღონდ ცოტა ახალგაზრდა ხმომჭირდება მაგისთვის, რომ კარგი ჩაშუშული იყოს. შეინება. რო ფლანგზე კარგად ირგავს. კი, კი, ეგ 4. ახური ნეკნის მწვადი არის საყრდენი ნახევარმცველი. ეგ არის ჩვენი მე-6 ფეხბურთელი. ტოუმა ვაზის ბოთოლში ნიურით და მაწვით. მარჯვენა რუიანი უნდა იყოს. ხაჭაპური, ოღონდ ნაირს, უნდა დავაზუსტო. მე იმერული და აჭარული მიყვარს თანაბრად და რა ვქნა. კაი, იყოს მაგათი. თანაბრად რომ მიყვარს მაგათი სინთეზი. ხო. გამთამაშებლა რათიანზე. ეგაა ყველაზე მნიშვნელოვანი. ხინკალი. რა თქმა უნდა, ხინკალი, ოღონდ თიულური ხინკალი თუ შეიძლება, მე ძალიან არ მიყვარს წვანილები, უეჭველად, კი. თავდასხმაში ქაბაბი. ხო. და შენი აზრით რა გამომჩა, რომ გამახსენო რა, უბრალოდ რომ გამახსენო. მოდი მეგრული რა ვაყენოთ რამე, სიგიჟი არის. მეგრულის გარეშე მაგ ყველაფერს გაკეთებ. მე დავაყენებდი, კაი, შენ დააყენ. მე გასწავლი მე ჩემს საყვარელ ადგილს თბილისში, სადაც მეგრული ელარჯი არის. აფხაზეთიდან ჩამოტანილი შაშხით. მაგას ვაყენებ თავდასხმაში. რო იცოდე. და ცოტა ბაჟესაც თუ წამომაშველებ, საერთოდ 4-0 მოვიგებთ მაგ თამაშს, ნებისმიერ მეტოქის. თიდან ხო არ გამომჩა, რაღაც არ ხავი წეგრე არ მიყვარს და არც ამბოხაჭო. ბიჭო, ხარჩო ელარჯი. ვაიმე. მოდი მთავარი მწვრთნელი იყოს. მეგრული ხარჩო? კითხეს კვარა ვინაა შენთვისო საჭმელად. და ხარჩო? ხარჩო არა, მაგათი წვისაა რა. ხარჩო ელარჯი? კაი, ნაკრები შევკარი. კი, კი, ახლა რაღაცები რა თქმა უნდა გამოგვრჩო, მაგრამ რაც მიყვარდა და გამახსენდა და ჩაკაფოლი ვერ მოვახვედრე ერთი ეგაა რა. შენ ვერ მოახვედრე კი რა, არ მოახვედრე. ხო, არ მოახვედრე რა. არ მიყვა, არ გიჟდა ჭამ, რა თქმა უნდა მომწონს, როცა მხდება, მაგრამ ახლა წავედი ჩაკაფოლი ჭამო თუ გავაკეთოთ. აი სეზონს არ ელოდები. არა, კაცო, არა. ნახე რა მაგარია. სარეკლამო ჭრაზე გავდივართ ახლა ჩვენ. და შემოვდგათ ეგ, ამას მაციორში შევიდა. მედი გენც. და მივლაგდეთ ცოტა. მოკლედ დაისვენა, შედგა ჩვენი კიური კატლეტი. შენ ამოავლებ ხა. მოდი ეს პატარა იყოს. სახელდობს შენი საავტო. ჩემი შემოქმედება. კი. ეხა პირველი ფქვილი, მერე კვერცხი. ჯერ ფქვილი? კაი, მოდი. მომეცი? ნელ, ანუ ცოტა ნახე. ფაქიზია. არ უნდა დავარღვიოთ მისი მთლიანობა. გასაგებია. ნახე? ხო? კი ბატონო. საკმარისია? კი. კვერცხი? იგივენაირად ახლა. კვერცხი? მერე ავტო? მერე საფანი. გავირინდეთ ყველანი დაბსონ. ჩემი საოცრების მოლოდინში? მოლოდინში. მოიცა? აი ასე. შეიძლებია. აი ასე. აი ხარ. ნიჭიერი ვარ, ხო? კი. ხო და სამზარეულო უნდა ავითვისო. დავდუმდით. საოცრების მოლოდინში დავდუმდით. ბიჭო, ეგ არის, ნახე მორჩა აღარ აქვს საერთოდ დაუცველი. ხო, მომენტები, როდესაც მიყავს ტრანსლაცია, არ გელაპარაკება ვაფშე. კი. და ეგეთი გოლი ყოფილა, რომელსაც დაუდუმები ვარ მართლა. და ვისი გთხოვ, გაიხსენ. ინტერმა გაიტანა, რაც მე მგონი ბარელა არის, აღარ მახსოვს და სავარაუდო და გავჩუმდი ისე მომეწონა რა. ანუ კომენტარი არ გავაკეთე საერთოდ. და მე მოანძღავდნენ, რომ მაგრამ ეგეც მოსული. ინტერის გოლი ეწყინაო. ხო და კი არ მეწყინა უბრალოდ მართლა დაუდუმდი. შენ ბარსას გულშემატკივარი ხარ და. ხო, თუმცა საქმეშია გარ უნდა იგრძნობოდეს. მოდი ეხა ზეჩი ჩაუშვი ეგ. ცხელი არ დაიწყო, აი? აი მაგის რეალური საფრთხე არსებობს. არ ჩააგდო. ვიცი. ცხვირით ჩაუშვი. ცხვირით აი ასე, ხო? აი ასე. არა? აი ასე. კაი ვიცი. რა ნიჭიერი ვარ, გთხოვ, დამაფას. ეხა ვნახოთ რა გამოვიდა. პირველად მომზადე პიურე 32 წლის განმავლობაში. აღემერია. რეცეპტი იცი. კილო ნახევარი კარტოფილი, 100 გრამი კარაქი, ნაღები 200 გრამი იყო და პარმეზანი 100 გრამი. და მარილი იყო და ცოტა პილპილი, შენ რო თქვი რომ ბევრია. აი პილპილს კი ბევრი ხო არ არის. ოდნავ დავამატებდით მე ესე იგი. გინა დავამატე. მიდი. დავა, შენ დაამატე. მე რო არ თქვა. აი ესე, ხელით? ხო. თუნა. ჩემი გემოვნები დავამატებ რა. რა თქმა უნდა. სულ ცოტასაც და მოდი. თუ შენი გაკეთებულია, ბარემ ბოლომდე ჩემი იყოს. მიდი, ეგ არის. მე მოურიო? მე მოურევ, კაცო, მომეცი. თუ გინდა რა პრობლემა არა. მე აქ თან ყურადღებას მივაკეთებ ამას.
იცი რა არის? კი, ორკატლეტს მე ცოტა რომ მოიბრაწება, აგდებენ ხოლმე ღუმელში. და მე არ მინდა ღუმელში რომ შევაგდო და იქ გამოვაცხო და აქვე მინდა აცხობენ პლუს დამატებით. მოდი ცოტა დაბალ გაზზე მექნება რომ კარგად გამოცხოს და დაიბრაწოს გემრიელად და კარგად. ბიჭო, წესით დიდი ხანი არ უნდა მაგას ჩემი აზრით, არა? თავარი არის ხორცი მომზადდეს და ხორციც ხო ჩვენ დაუბეგვეთ და თხელი ფენა იყო. ხო. ამიტომ მალე იქნება. ბიჭო, მე ზოგადად ძალიან მიყვარს ქათმის ხორცი. ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი. ჩემი საყვარელი ხორცი არის საერთოდ წყერი. მინდა იცოდე. კი? ყველგან მე წყერი. ნანადირები? არ აქვს არსებითი მნიშვნელობა რა. კაი, მაგას ეყოფა მორევა. გინდა თეფშიც შენააწყო? თეფში როგორ უნდა ავაწყო, მასწავლე და ვეცდები. ცოტა პიორე ალბათ ესე. არა, ცოტაც არა. აი ეს კიდეები ხო. შეავსე და მე აი ესეთი მოძრაობით უნდა გავაკეთოთ ბალის ვეძახით რა, ცოტა ამოღრმავება უნდა გავუკეთოთ, რომ მე რა კოტლეტი ჩავკეთო. კაი, მომევცადოთ. მომეცი. არა. შუაში გავუშვი და შუიდან მე გადაიყვანე. შუიდან ხდება? ეგ არ ვიცოდი ახლა. მე მეგონა გვერდებზე უნდა გაგვეშვა. მე გაიყვან გვერდებში. ოკეი. შენ მითხარი რამდენი გვინდა? მიდი კიდე. შენ მანახე როგორ აკეთებ ბალის? თუ რას რა მითხარი? აი ესე გაგყავს, აი ესეთი კიდეები რო გავუკეთო რა, მიდი? მიდი. ანუ ცემენტივით არის ფაქტობრივად მაგას მეუბნები, ხო? იმას რომ ამზე. რასტორს რომ. აი ასე? აი ესე? კიდეებამდე, ხო? ხო. კიდეებამდე აი ასე. აი ეს. ცოტა აქ დაუმატე. შუაში ვიცი კი? მივხვდი. თუ ვიცი. ვიცი რა, მივხვდი. ძმაო. მივხვდი. ის ყავა რა დავლიო შემილია შენი აზრით? სანამ კოტლეტი მზადდება, მანამდე 2-3 წუთი გვაქვს, რომ ხელი გავიგრილოთ. და ცოტა ენერგიაზეც კი მოვყავარ ჩემო. მიდი, მე დღეს ყავა გამოცდილებით არ დამილევია და გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს შენ სტუმრობა ჩვენ და ხვედრას გაუბარდოს და შენ პიურეს. პირველ პიურეს ცხოვრებაში. არ დაგავიწყდება აღარასდროს. სად მოამზად? აი სწორა. არა დამოვიწყდება. რაღაც პონჩი კატლეტის მომზადებაში ხო შევიტანე წული. დაუბეგვე. ამოვავლე. მე მგონია რომ დამოუკიდებლადაც გავართმევდით ავს? აწი გაართმევ. ეხა ამ სალფეთკებს იმიტოვდებ, რომ ეს რო ამოვიღებ ცხიმიანი რო არის, რომ დაიწრიტოს რა. ოკეი, და ჩვენ გავამშრალოთ. სადა უკვე? მოგრჩით? მოდი, ამოვიღებ და მიდი. წამოვიღებ ხელსახოცისკენ. მადლობა. აჰა, ესა შენი ჩემი შემოქმედება არის? ლამაზი არის სხვათა შორის. ბიჭო, აი პირველი კატლეტი ასეთი უნდა გააკეთო ადამიანმა, მე თუ მგითხარ. ეგ არის რაღაცა გულივერის დოზა, მე მგონი, შენაზე გააკეთე. ცოტა ეხა ეგ ზეთისგან დაიწრიტოს. ცოტა აქედან მივეხმარები. და დავდოთ. და შუაზეც გავჭრათ და ნახოთ რა მოხდება, დაველოდოთ? რაც შემდეგ მოხდება, გაგვაოცებს? გაგვაოცებს. მოდი დავდოთ უკვე. აჰა, ეგრე ჯობია? აუ, ნახე. ესე. რა მომაზი. ამას რო გავჭრით, კიდე უფრო ლამაზად შეგვიძლია დადგა. აბა. შემი ეს რა არის? ნახე. ოპა. ეს რა არის? აჰა. წვნიანი გაგვიკეთებია მინდა. არა, ეს წვნიანი უნდა იყოს თან ბოლომდე. რა თქმა უნდა. მე მგონი მართლა გავს კიევოგარლის, რა სიტყვით ხალხო. გავს? მართლა გავს. თავარი რაც აქვს, უნდა გავსინჯოთ. აი, მაშინ მაცადე. მაშინ აი ასე უნდა ვქნა. აი ასე. ის კამაც მოაყვა. ყველაფერს ვიზამ კპირდები. გული არ დაგწყდება არაფერზე. ცხელი არ არის? ჰა? არა. ემოცია დამანახა. ბიჭო. სანგრილი აუჩ. ჩემი გაკეთებულს პაუმაზეც კი გიფრიელი. შენი გაკეთებულს მაშინ მე გავსინჯავ. ნახეთ, საერთოდ არ არის ცხელი მაგის არ შეგიფინდეს. აჰა. პიურე მოწონებულია შენს. პიურე ძალიან მოწონებულია. და კამადენივრები აუ. გაიწიე თუ შეიძლება. მადლობა. ნახევარი და კარგი მართალია, მაგრამ არა უშავს. რა სიტყვი აბა? ერთადერთი რაც შეიძლება, აი მარილის პრეტენზია ვისაც აქვს, შეიძლება დაიმოს. შეიძლება ხო და აი შესაბამისად, აუ რა, ეს ძალიან ამბიციური ლუკმა ვიღე, ხა მე არ ვიცი რა. შენ მაგას შეძლებ, მე დარწმუნებული.
მოდი გადმოგიღო. არა. გადმოგიღო თქო. რანგებერია. აწი მიხდი ხო რატო ძმაკაცობ ჩემთან? აქამდე რატო ძმაკაცობთ ორი აზე? ხო და მაგას გეუბნები. ამ გემრიელ ნოტაზე უნდა დაგემშვიდობო, ჩემო ტაფსონ გეჩქარება შენ შეხვედრა გაქვს. და ზედმეტი დოზით უკვე სანამ არ შევჭამ მაინც. არა, შენ კულისებში შეგიძლია. კი, მე კულისებში შევჭამ თქვენი ნება. რა უნდა თქვა? უნდა თქვა რომ გამოიწეროთ ეს სახი. გააქტიუროთ ზარის ღილაკი. და თქვენ განყოფილ მეხუთაზე შეგხვდებათ აი ეს. ეს არა, ესეთი. არა, ესეთი შეგხვდებათ. რამდენზე თქვი? და სახლში 500, ყოველ მეხუთაზე რომ დააჯილდოვა. კი, არა. მეხუთაზე გამომწერე, ამით დააჯილდოთ. და სახლში ეს მოვამზადეთ, დამიჯერეთ ანუ. უბრალოდ ხო, სულ ხშირად არ მithქოს, მაგრამ მართლა მოვამზადეთ. იმიტომ რომ მარტივია. თუ რამე დაგაკვდათ ყურადღების ამბავში, იქაც მოიწერეთ, გაგცემთ პასუხს დოზირებასთან დაკავშირებით და მე გაგვიზიარეთ თქვენი გაკეთებულის გემოც. შენ დაემშვიდობე ხოლმე. ანტვილ ნოტაზე გემშვიდობებით. მადლობა, კარგად. ჩემი სათქმელი რომ უნდა გამოიწეროთ, დაფსონამ თქვა და აწი ახლა შეჭამს და ხელს უშევიშლით. აუცილებლად შეჭამს. დროებით